ისე გაუჭირდა ხალხს, რომ ერთი კაცი ყვება თურმე, რომ სახლიდან თაგვი მაკარები გაიჯახურა და გინები წავიდა კიმეებს. მე მიხოს ეს თუნდა თავის მაკს და მიხო ეუბნება უზიარებს, რომ ისეთი მაგარი რესტორანი გაუხსნიათ, ისეთი კარგად ხო გაკეიფებენ, კარგად გაჭმევენ, გასმენ, ფულს ჩუქნიან, მერე მაგარი მასაჟები, რაღაცა ყველაფერი, დილას 6 საათზე თვითონ მოყავხარ უთენია სახლში. რა სამფო სად არისო? ეხლა მე ეს მარო გამოიხედე ერთი რომ გიყვანეს გუშინ რა ერქვა იმ რესტორანზე. ის ნაური ხალხია.